ახლა მოვამზადებთ ლიმონის უგემრიელეს ნამცხვარს, რომელიც ძალიან მარტივად ზრდება და რაც თავარია სავსეა C ვიტამინით და ზამთარში ცხელ ჩაისთან ერთად საუკეთესო გადაწყვეტილებაა. დავიწყეთ. Აქ მაქ 200 გრამი ფხვიერი კარაქის ორცხობილა, რომელიც მე უკვე დავფხვენი და უნდა შეურიოთ 35 გრამი რბილი კარაქი. ეს იქნება ძირი ნამცხვრის. შიგ თავსი მზადდება 175 მილილიტრი ნაღებისგან, 250 გრამი შაქრით, ასევე ჭირდება 50 გრამი კარაქი, 35 გრამი ფქვილი, 4 კვერცხი და 1 კვერცხის გული. და მთავარი, ეს არის ლიმონი და ვანილი, რა თქმა უნდა. ჯერ მოვამზადოთ ძირი. 35 გრამი კარაქი ხელითვე შევაზილოთ აი ამ დაფხვნილ ორცხობილებს. ორცხობილა შეგვიძლია დავფხვნათ ბლენდერშიც და ხელითაც. მთავარია ცხიმიანი იყოს თვითონ ორცხობილა. ორცხობილა, რომელიც დავფხვენით კარაქთან ერთად, აი ესე შეიკრას და მივიღოთ ცომის გუნდა, ჩვეულებრივი ტკბილი ფხვიერი ცომი, რომლითაც პირდაპირ ამოვაკრავთ ძირს და შეგვიძლია არც კი გამოვაცხოთ. უბრალოდ მაცივ არ შევინახოთ 20 წუთი და მზად იქნება უკვე ნამცხვრის ძირი. ავიღოთ გამოსაცხობი ფორმა. ამ შემთხვევაში მე მაქვს მრგვალი ფორმა, რომელიც სილიკონის ძირზე მიდევს. ამ ფორმას ამოვაკრავთ აი ამ ცომით. აი ასე, შევავსოთ მთლიანად, ისე რომ ძირი კარგად დაიფაროს. აი ესე, ამოვაკარით ფორმა, გადავდოთ ცოტა ხანი და მოვამზადოთ შიგ თავს. ახლა გავტეხოთ 4 კვერცხი და 1 კვერცხის გული. ოდნავ შევთქვიფავ. ეხლა კვერცხი კარგად ავთქვიფოთ 250 გრამ შაქართან ერთად, ისე რომ თეთრი გოგლიმოგლივით მასა მივიღოთ. ნელა-ნელა დაუმატოთ. ეხლა ამ მასას დაუმატოთ 175 მილილიტრი ნაღები. ცოტა მარილი, გამდნარი კარაქი 30 მილილიტრი და 4 ლიმონის წვენი. შევთქვიფოთ ეს მასა. და ვუმატებთ 35 გრამ ფქვილს. და ბოლოს ვანილი. ვანილის ესენცია. შიგ თავსი მზად არის, შეგვიძლია გადავიტანოთ გამოსაცხობ ფორმაში. ეს ნამცხვარი ცხვება 40 წუთი 170 გრადუსზე. ლიმონის ნამცხვარი გამოცხვა, ერთადერთი დეტალი, რომელიც მე ვფიქრობ, რომ ჭირდება, ეს არის შაქრის ფხვნილი, რომელსაც ზემოდან მოვაყრით. დესერტის დროც უკვე მოვიდა ნამდვილად. ამ ნამცხვარში იმდენი C ვიტამინია, რომ მთელი ზამთარი არ გაძივდებით. დროზე დაჭერილი, თორე მე მგონი უკვე ცივდები. ნაცამ ჩიზკეიქს გავს. ოღონდ სხვა მომზადების წესია. მე მეხლა ჩაი ამასთან მართლა გადასარევი იქნებოდა. უშაქრო ჩაი, შაქრო. ემრიელია ძალიან.